ჟურნალისტ ჯაბა ანანიძესა და დეპუტატ მედია ვასაძეს შორის მომხდარი დაპირისპირების გამოძიება არ დაიწყება. აჭარის მთავარ პროკურატურაში ფიქრობენ, რომ საქმეში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება და დეპუტატ ჟურნალისტზე ზეწოლა არ განხორციელებია. ჟურნალისტები კი ვარაუდობენ, რომ პროკურატურის მსგავსი გადაწყვეტილება მათზე ზეწოლის მსურველებს წაახალისებს. ქვეს მიერ მოწოდებული ინფორმაციის დეტალური ანალიზის შედეგად დადგინდა, რომ ზემოდაღნიშნული ფაქტები არ შეიცავს საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 101 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებულ ინფორმაციას დანაშაულის შესახებ, რის გამოც გამოძიება არ დაწყებულა. ეს პასუხი პროკურატურამ ჯაბა ანანიძეს მედია ვასაძის წინააღმდეგ შეტანილ სარჩელზე წერილობით აცნობა. ჟურნალისტი აღნიშნავს, რომ პროკურატურაში გამოძიების დასაწყებად ნება არ არსებობს. ანანიძე ამბობს იმასაც, რომ პროკურატურის პასუხი მოულოდნელი არ ყოფილა. მე არ გამკვირვები, იმიტომ როცა ვიხავი გასაუბრებაზე, მაშინაც როცა ვათხოვდი პროკურორის და გამოძიების რეაქციებს, ისინი მართლა ვერ ხედავდნენ, ან არ უნდოდათ რომ დაინახათ ამ ყველაფერში დანაშაულის ნიშნები. ძალიან სამწუხარო, რომ ვერ დაინახეს ამ ყველაფერში დანაშაულის ნიშნები და არ იწყებენ გამოძიებას. ეს არის ჩემი აზრით ძალიან ცუდი ტენდენცია და სიგნალი იმისა, თუ როგორ მოქმედებს ხელისუფლება სამართლებრივად ჟურნალისტების პროფესიული საქმიანობაში ხელშეშლის ფაქტებზე. ანუ თუ კი წინა წლებში დამკვიდრდა ტენდენცია პროკურატურის მხრიდან, რომ მათ ისინი თაროებზე დებდნენ ჟურნალისტების საქმეებს და არ იძიებდნენ, დღეს პირდაპირ გონო პროკურატურა მე არ გამოვიძიებ ჟურნალისტების პრობლემურ საქმეებს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ საქმე არა მხოლოდ სატელეფონო საუბრის საკითხზე, არამედ მის შემდგომ განვითარებულ მოვლენებთან ერთად უნდა განხილულიყო. ამიტომ პროკურატურის პოზიცია მიუღებელია. ორგანიზაცია, რომელიც ჟურნალისტის ინტერესებს იცავს, პასუხის გასაჩივრებას აპირებს. თვლით, რომ საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც განახორციელა გამომძიებელმა, არ არის სრულყოფილი და ეს აისახა სწორედ იმ გადაწყვეტილებაში, რომელიც მოგვაწოდა გამომძიებელმა. თვლით, რომ მხოლოდ ჯაბა ანანიძის დაკითხვა და თვლით, რომ მხოლოდ ვიდეო აუდიო ჩანაწერის მოსმენა საქმეზე ობიექტურ სურათს ვერ მოგცემს. ამიტომ ამ ქმედების ზოგადად ერთიან სიტყვაზე გადატანა და შემდგომ ფეისბუქის გვერდით გავრცელებული იმ შეურაცხყოფელი გვერდის ანალიზი უნდა მოხდარიყოს საერთო ჯამში და რა თქმა უნდა ერთიანობაში ეს მოუქცემდა იმ დანაშაულ ელემენტს, რომელიც გვაქვს სისხლის სამართლის კოდექსით მოცემული. ნამდვილად არ ვიცი წერილის მოტივაცია, თქვით რა დგას ამ წერილის უკან, ეს აიხსნება პოლიტიკური ნების უქონლობით თუ არაკომპეტენტურობით თუ ზოგადად საკითხისადმი არასერიოზული მიდგომით, მაგრამ რაც არ უნდა იყოს მიზეზი მსგავსი წერილის გამოგზავნისა, ეს ნებისმიერ შემთხვევაში არის საგანგაშო და დამაფიქრებელი, იმიტომ რომ თუ პროკურატურა ასე აშკარად დახუჭავს თვალს ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებზე და მითუმეტეს ჟურნალისტის ხელისშეშლის და შანტაჟის ფაქტებზე, მაშინ წარმოვიდგინოთ სხვა რიგით მოქალაქეებზე რა მოხდება. შეფასება საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოში აკეთებენ ორგანიზაციაში აცხადებს, რომ დაუშჩელობის სინდრომი მსგავსი ფაქტების პროვოცირებას ხელს შეუწყობს. მიუხედავად იმისა, რომ კანონით ჟურნალისტის უფლება დაცულია, ქვეყანაში ამ მხრივ პრაქტიკულად სხვა სურათია. ყოლებული 2006-7 წლიდან, როცა ხორციელდებოდა ჟურნალისტებზე ზეწოლა, გაგრძელებული 2011 წლის 26 მაისის ფაქტებით, ასევე ფოტორეპორტიორების საქმის ფაქტებით, ასევე მეცხრე არხის რეპორტიორებთან დაკავშირებული ფაქტებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს საქმეები ან საერთოდ არ იწყება გამოძიება ამ საქმეებზე, ან თუ იწყება, იდება თაროზე და კონკრეტული შედეგით არც ერთი არ დასრულებულა. რაც აჩენს ეჭვს იმისას, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა იცავ ჟურნალისტებს და ჟურნალისტური პროდუქტი დაცულია, თქვა ქვეყნის კანონმდებლობის მიხედვით, ეს პრაქტიკა საცდენელია. ეს ფაქტი იქნებოდა კარგი გაკვეთილი და პრეცედენტი ზოგადად შემდგომი პრევენციისთვის, მაგრამ როგორც ჩანს და სამწუხარო საგამოძიებო ორგანოებს არ გაითვალისწინებს. ჯაბა ანანიძემ ჟურნალისტური საქმიანობის ხელშეშლის ფაქტზე მედია ვასაძის წინააღმდეგ სარჩელი სატელეფონო მუქარის შემდეგ შეიტანა, რაც საგამოძიებო ფილმის უმაღლესი კომფორტით ეთერში გასვლას მოჰყვა. მომდევნო დღეებში ინტერნეტით ჟურნალისტის შეურაცხმყოფელი და ცილისმწამებლური მასალები გავრცელდა. პროკურატურის გამომძიებელმა გიორგი კვარაკვახიძემ ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა. შესაბამისად, პასუხ გაუცემელი დარჩა კითხვაც, რა რეაგირება მოჰყვა პროკურატურაში მედია ვასაძის მიერ ჯაბა ანანიძისა და პროდიუსერ ირმა ზოიძის წინააღმდეგ შეტანილ სარჩელს.